დღეს ძალიან ბევრი ვისაუბრეთ დღესასწაულებზე, იქნებოდა ეს კერძები, სიმღერები, მოკლედ 2015 წელს მალე შეცვლის ლოგიკურია 2016 წელი და ველოდებით ყველა ერთად ახალ წელთან ერთად რაღაცეები იცვლება, რაღაცეები რჩება უცვლელი და რაც არ იცვლება, ილია ჯონ, ეს არის ის, რომ უნდა ვიყოთ გვინდა რომ გამოვიყურებოდეთ მოტურად. ნინო, სადაც ჩვენ ხარ ალბათ ეს შესავალი მე არ უნდა გამოვიყურებოდია, მაგრამ მაინც მეწარმოებდგენ ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმრებს, ერთად ვისაუბრებთ მომავალი წლის მოდურ ტენდენციებზე და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან დიზაინერები თეონა ელისბარაშვილი, თამუნა ინგოროყვა და ლიკა ჩიტაია, რომელიც მატერიას წარმოადგენს დღეს ჩვენთან. აქ გითმობ ასპარეს. დგება 2016 წელი და ყველას აინტერესებს თუ რა იქნება მოდაში. შემდეგ სეზონზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ სტუდიაში ყავს ქართველი ცნობილი დიზაინერები, რომელთა ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და წლებია უკვე არიან ამ სფეროში და მოდი მათ ვკითხოთ, თუ როგორი იქნება, თუ როგორი არის მოდა თამუნა 2016 წელს. რა არის მოდაში? ანუ რა არის კონკრეტული რჩევებიც გვინდა, იმიტომ რომ გავითვალისწინოთ. მოდი გადავიდეთ, რა არის მოდაში? ყველაზე ისეთი რაღაც თუ გამოყოფ რაღაცა. იცი რა არის? დღეს უკვე მოდა ისეთი მრავალფეროვანი გახდა და ისეთი საინტერესოა, რომ რეალურად ძალიან ბევრი რამ არის მოდაში. გააჩნია ადამიანს რა მოწონს და ძალიან ბევრი გემოვნებისთვის არის მორგებული. Ну, სხვადასხვა ლუქს მარკეტში სხვა მიმართულებებია, მას მარკეტში სხვა მიმართულებებია, ეს ჩვეულებრივია, მაგრამ ძირითადად უფრო მინიმალისტური სამოსია, ძალიან აქტუალური და წინა წლებში მაგალითად რაც იყო, რომ ზედმეტად დატვირთული სამოსი, ზედმეტად დატვირთული მაქმანი, ნაკარგი ყველაფერი ერთად რო იყო, ეს საერთოდ აღარ არის. რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი დიზაინერს, მაგრამ ანუ ტენდენციურად მოხსნილია. უფრო მეტად სადა? ხო, ნუ მინიმალისტიკა, უფრო მეტად ხაზგასმული წელს. კი არა, ბოლო რამოდენიმე წელიწადია და ნუ აი ამას იძახიან მთელი მოდის ექსპერტები, რომ უკვე მოდა მივიდა იმ დონეზე, რომ დაინგრევა ეს მინიმალისტიკა და უკვე რაღაც ახალი ტალღა წამოვა დიდი. თუმცა კატრინ ბაბა, ჩვენ ოკეი, ექსკლუზიური ინტერვიუ გქონდა, რომელიც ახლა არის ამ დეკემბრის ნომერში, კატრინ ბაბასთან ინტერვიუ. კატრინ ბაბა იძახის, რომ მოდა ადრე უფრო პოეტური იყო და ახლა, იმიტომ რომ ყველაფერი უფრო გადასულია ინდუსტრიულ კერვაზე და მას მარკეტზე, უფრო კომერციული გახდა და დაიკარგა მოდაში ეს პოეტურობა. ეთანხმებით თუ არა თქვენ თეონა, მაგალითად კატრინ ბაბას ესეთ მოსაზრებას? რა ნაწილობ რო როგორ არ ვეთანხმები, ვეთანხმები და ეს ახეზია რეალურად. ხო, რეალურად ეს არის. რაც უფრო უფრო აქტიურია სადაც და მე მგონია უფრო პრაქტიკულიც გახდა რა. კი, კი. ანუ ეს იმიტომ მოხდა, რომ უფრო მოდა არის ორიენტირებული მომხმარებლის მოთხოვნაზე და თქვენ ფიქრობთ, რომ დიზაინერებმა კრეატიულობა დაკარგეს და აღარ ქონდა? არა, არა, ეს არის როგორც კატრინ ბაბა იძახის ამ თავის ინტერვიუში. მე ვფიქრობ, რომ მაინც ყოველდღიურ ცხოვრებას უფრო ანიჭებ იმას, უფრო პრაქტიკულია. რა თქმა უნდა, როცა ქალი არის დაკავებული და არის სამსახურში, იქ და ეცვას პრაქტიკული ტანსაცმელი და ასევე რა თქმა უნდა ხა შეხვედრებზე თუ ან ყოველდღურად რო არის უფრო სადაც უნდა გამოიყურებოდეს, ხო? თუმცა კრეატიულობა ნამდვილად არ არის დაკარგული, იმიტომ რომ კონკრეტულად რომ მოდის შენი, ვთქვათ, შენთან შესაკერად, იქ უკვე კონკრეტულად მიდის სადმე და უკერავ ტენდენციების გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, მოდის ისტორიას შეფხედავთ, რასაც ქვია იქიდან გამომდინარე, ყოველთვის მოდა მიყვება არქიტექტურას, მუსიკას, ცხოვრების სტილს და დღეს რა ცხოვრების სტილი цари адრე იყო უფრო პოეტური ცხოვრების სტილი. ხალხი ერთმანეთს ჩაიზე ხვდებოდა საღამოებზე. დღეს ყველა სოციალური ქსელით კონტაქტობს. ეს არის ჩვეულებრივი დიდება. ის როგორ არის ცით არქიტექტურა, თანამედროვე ხელოვნება, მოდა, მუსიკა, ყველაფერი ეს არის ერთი შეკრული წრედი, რომელიც ერთად ტრიალებს. და ერთმანეთს განსაზღვრავს თითოეული მათგანი. ლიკა, შენ რას გეტყოდი კონკრეტულად რომელი ფერები იქნება 2016 წლის სეზონზე აქტუალური და მოდაში? კალებსე რომ ვაპარებ. სტილიც საინტერესოა. და სტილი, მოდი, ფერები და შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ კალებმა მე მგონი არჩიეს ერთი ფერი, მაინც რომელსაც მთელი ცხოვრება არ გალატობენ და ლიკასაც ეთყობა ეს. შავი. ყველა სამივეს რაღაცა ელემენტი შავი მაინც აქვს. ჩვენ ისეთი დღეს სამსახურეობრივი ისე, რომ გრაფიკულები ვართ. ამ ამდენ ფერებთან ბოდიში რომ გაწყვეტინო, რომ გაქ შეხება, რომ მუშაობ, ეთყობა
ისვენებ. ხო, და ამიტომ სადად გაწია. მაინც ყველა დიზაინერს უფრო სადად აცვია. თვალი გიჭრელდება და რა და გაწია სადად ჯინსი მაიკ ან რაღაც სადაფერში და ესე ხარ. აი, ლიკაბა ვითხარფერებს ახახა. შავ ფერს ჩვენ არ ვღალატობთ, რა თქმა უნდა, სამივე დიზაინერი, მაგრამ ეხლა უკვე ახალი კოლექციები რაც გავაკეთეთ, ანუ ერთი წლით ადრე, რასაც ვამზადებთ, უკვე წინასწარ რასაც ვაკეთებთ, იქ უკვე გვაქვს რაღაცა ფერები შეტანილი, რა თქმა უნდა. გაქვთ წარმოდგენილი თქვენი ნამუშევრები, შეგვიძლია რომ მივიდეთ და კი ბატონო, დავათვალიეროთ. ნახოთ. ჩვენ ეხა ეს არის გაზაფხული უკვე ჩვენი, სადაც გვაქვს პასტელური ფერები შეტანილი, რაც გაზაფხულზე უკვე აქტუალური იქნება. ანუ უფრო პასტელური ფერები ხომ როგორ გვქონია? დიახ, ცოტა იმას არ მიყვებით, რომ ეხა მაგალითად წითელი ფერი იქნება ძალიან აქტუალური, რადგან წლის მიხედვით და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო სირბილე, სიგამჭირვალე, ნაზი, მაგრამ მინიმალისტური, რა თქმა უნდა, მოდელები გვაქვს, ასე ვთქვათ. ესეც ეს გაზაფხული ზაფხულის კოლექცია გვაქვს უკვე წარმოდგენილი. წინ რო დამთარი გვაქვს კიდე ძალიან ბევრი თვიანი და ცივი. და ეს შავი, ეს არის კაბა. ეს არის კაბა თავისი მოსაცმელით, შეიძლება რომ ცალკე კაბად ჩაიცვა და ზემოდან ასე ვთქვათ ესეთი გასაგებია და ეს შეიძლება ის ცალკე ჩაიცვა და ისედაც გამოიყენო თქვა შარვალზე თუნდაც. დიახ. და ნუ ქსოვილებსაც ეს ფერები, ძირითადად ეს ფერები გვექნება და ქსოვილებიც გვაქვს ნატურალური, ძირითადად არის აბრეშუმები ყველა და რა შეეხება ზამთარს, გაქვს წარმოდგენილი ზამთრის? ზამთარი არა. ეს ხარის უფრო საღამოს გამოსასვლელი რაც. ანუ ახლა უკვე დიზაინერები მუშაობენ გაზაფხული ზაფხულის კოლექციებზე. აა, ეხლა უკვე მომავალი წლის ზამთარზე. როგორ მოსწრებთ წინ დროს? ეს არის ის კოლექცია, რომელიც ჩვენ გქონდა წარმოდგენილი Mercedes Benz Fashion Week-ზე. და წარმოადგენთ, ეს არის ჩვენი ყოველს ასე ვთქვათ, გამიქსული ხაქ მოტანილი და ეხლა მუშაობთ უკვე მომავალი წლის ზამთარზე. ანუ გვიძლია კიდე უფრო შორეული ტენდენციები გიკითხოთ, როგორი იქნება შემდეგ წელს და ქსოვილები რადგან ვახსენეთ, ხო, იქ მესმოდა რომ ამბობდით. რა არის ქსოვილებში ვთქვათ ის ფაქტორა, რომელიც განსაკუთრებულად მოდაში იქნება? ესე თუ არის იგივე ხანდახან არის რომ ხავერდი უფრო აქტუალური ხდება, ესეთი რამე მსგავსი მიმართულება თუ არის? თამუნა გაქვს? აა, გვაჩვენე შენ ძალიან ლამაზი კოლექცია გაქვს, უკან ხედავ და მოდი დავათვალიერო თამუნას კოლექცია. აქტუალური ძირითადად ჩემი კვლევებით და ანუ ჩემი ხედვით უფრო მეტად იქნება ნატურალური ქსოვილები, ოღონდ ისეთი განვითარებით, აი ხელოვნური დამუშავებით ნატურალური, მაგალითად ვისკოზა, რომ აი კიდევ ერთხელ თანამედროვე ცხოვრებას მოერგოს ადამიანი, მაგრამ აი ცოტა რომანტიული ლობისკენ მიდის უკვე შემდეგი ზამთარი. ეს მინიმალი, ზედმეტი მინიმალი ინგრედიენტია, ანუ პოეზია ისე. კი, ჩემი აზრით ბრუნდება. მე მაგალითად ცოტას ვაბრუნებ. ძალიან ლამაზი კავა, რომელიც არის ნაკარგებით და ულამაზესია, თუნდაც ახალი წლის ღამე. ეს არის ზამთრის კოლექცია წითელი, რომელიც როცა გაკეთდა, საერთოდ მე საერთოდ ვარ წინააღმდეგი ჰოროსკოპების და საერთოდ არ ვკითხულობ. წინააღმდეგი ვარ, რომ ადამიანები ახალი წლის წინ ამის მიხედვით აეწყონ. ხო, ამის მიხედვით იმოსებიან და ნუ ცუდად ხვდები, მაგალითად მე აბსოლუტურად განსხვავებულ ფერს ჩავიცვემ ამ ახალ წელს, მაგრამ აი ესე დაემთხვა. წითელი მაიმუნი წელია, ჩემი წელი სხვათა შორის. ხო, და წითელი გაკეთებული აი ამ კოლექციაში, ზამთრის კოლექციაში, რომელიც გავაკეთეთ ჩვენ შარშან ამ დროს, რომელიც უკვე წარმოდგენილი იყო. ვისაც ჯერა თქვენგან განსხვავებით ჰოროსკოპები შეუძლია რომ გაიგებდეს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი არის ესეთი მაისურები, სადაც გოფრე გვაქვს, ძალიან ბევრი გოფრე ქონდა გამოყენებული წელს და ესეთი ნაკარგები. ნაკარგები და ეს ქვედა ბოლო ხო? ეს ზამთრის კოლექცია წარმოდგენილი, ჩვენი ზაფხულის კოლექცია შოურუმში. შეგვიძლია შევხამო, ძალიან ლამაზია შეხამებული. ძალიან ლამაზი ქვედა ბოლო, წითელი ფერის, თავისი
Zedati. Როგორც მე ვხდი, ყველა დაბალო გრძელი, ხო? Და არა ვთქვა. Ეს რა არის ამ კოლექციაში? ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს შუა წვივზე, ძირითადად ყველა ქვედაბოლო და ყველა კაბისი გრძე და ნუ მაგალითად წინა კოლექციაში უფრო დავამოკლეთ, უკვე გაზაფხულის აფხულის კოლექციაში უფრო დავამოკლეთ სიგრძე და აი შემდეგი ზამთრის კოლექციას უკვე სიურპრიზად ვიტოვებთ, რომ ნახოთ. ძალიან მალე ნახავთ, სულ რაღაც ორ თვეში. და 2016 წელს განსაკუთრებით არის, რომ თქვა ძალიან გრძელი ქვედაბოლო იყოს, ან კაბა, ან მოკლე, რაღაც განსხვავებულად არის რაღაცა გამოკვეთილი გრძელი ვიძი ან მინი. ეს უკვე დიზაინერზე, არა, მე ჩემი აზრით უფრო შუაწვევია გამოკვეთილი. გასაგები. და მაგრამ რა თქმა უნდა, ხაი ლუი ვიტონი, ნიკოლას გესკერი გვთავაზობს აბსოლუტურად მოკლე ქვედაბოლოებს, სან ლორანიც, რომელიც აი ესეთი როკი სტილის გავლენაა ძალიან და სხვა 80-იანი წლები აქვს ნიკოლას გამოყენებული და აი ძალიან მოკლეა სიგრძე. სხვა გუჩი გვთავაზობს უკვე შუაწვის. სხვადასხვა ყველა დიზაინერი გვთავაზობს ყველა სიგრძეს. უკვე აი ეს მაგიტო ვიძახი, რომ ძალიან მრავალფეროვანია და უკვე ეს ჩვენზე მომხმარებელზე დამოკიდებული ჩვენ როგორ მოვირგებთ. და არის კიდე ესეთი ლაპარაკი და ბევრი კრიტიკოსი ძახით, რომ 70-იანი წლები ისევე აქტუალური ხდება მოდაში თეონა და ბევრი ელემენტები იქნება 70-იანი წლების 2016 წლის ტენდენციებში. არის თუ არა და გამოიყენე თუ არა შენს კოლექციებში ეს ტენდენცია? ეს რა განახო ჩემს კოლექციებში? ეფექტური ამბავი და დაბრუნდა. იქ უნდა იყო და დაგვათვალიერებინო. იცი რა, გამოვიყენე მე უფრო მამაკაცური ხაზები, ახლა ვთქვათ. მაგ თბილი პიჯაკი მოტანილი, ვთქვათ, ეს პიჯაკი არის თხელ კაბაზე, ახალ წელს და შეიძლება ქვევით ჩავაცვა თხელი ბასანოშკები. გავკინო. აა, საინტერესო. ეს არის პიჯაკი თავისი მეტალიკის არჩულით. შენ გაქვს ამთვის კოლექცია ხომ მოტანილი გასაგებია? ძალიან ლამაზი. ხო, ეს არის შენი სიგნიჩა. ჩემი, რა თქმა უნდა. დავიწყარი თები. ხო და კაბა მქონდა აქ მე კიდე. ისე მომეწონა რომ აფიქრე. ვიღაცაზე თუ დაინახეთ ხვალთანამშრომელზე თეონას კაბა. ეს არის წარმოდგენილი მქონდა ამაიკაზე კორსეტ კაბა. წარმოვიდგენთ მე შენ როგორი იყო. და ზევიდან თქვათ აი ეს მეორე ვარიანტი მაქვს წარმოდგენილი შარვალი, რა თქმა უნდა, თეთრი. ეს არის თეთრი მაისური, ისევე თეთრი. მე სიგნიჩერ. იცი რა, ჰოროსკოპების არ ვიცი უბრალოდ, არ ვარ გათვითცნობიერებული, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, თუ კარგია ჩავიცვა წითელი ფერი, მაგრამ არც მე არ ვიცავ მაგათ ტრადიციებს, ანუ უპირატესობას მოკლედ იმას ანიჭებ, რაც მოგწონს თქვენ და არა იმას, რა მოწონს და რა გაუხარდება მაიმუნს ან დრაკონს. ამ შემთხვევაში მე მაგალითად გავუშვებდი თეთრში ან ვერცხლის ფერში ახალ წელს შემოსავლს. და მე ძინვალე ნაჭერი ძალიან აქტუალურია, ასე რომ ამჯულად ჯდები ტენდენციებში. თეო, ეს არის ზემოთა მაისური, რომელიც შეგვიძლია ჯინსებს ჩავიცვა და ჯინსებსაც და თქვათ სკელ ნაჭრის შარვალზე, რომელიც არის საპიჯაკე ხარისხის და ზევიდან თბილი. აა, თბილი პიჯაკი, რომელიც წარმოდგენილი გაქვთ. ძალიან ლამაზია, მიმედია კაბასაც ვიპოვით. იმედი. და რა მაინტერესებს, იცი თეო, ნატურალური ბეწვი ისევე აქტუალური არის და ჩვენებები რომ ნახეთ, პრედაპორტოს ჩვენებები, ძალიან ბერმა დიზაინერმა ისევ და ისევ გამოიყენა ნატურალური ბეწვი. და იყენებ თუ არა შენ ბეწვს და რას ფიქრობ საერთოდ ნატურალური ბეწვის გამოყენებაზე, იმიტომ ევროპაში ცოტა იყოს პრობლემატურია და ძალიან ბევრი ლაპარაკი მიდის რომ არ გამოიყენონ დიზაინერებმა ნატურალური ბეწვი და იქნებ რაღაცნაირად ავარიროთ ამის თავს და ჩანაცვლდეს ხალხური ბეწვი, თუმცა მე ფიქრობ, რომ ეს შეუძლებელი იქნება ჯერჯერობით, რადგანაც ნატურალური ბეწვი მაინც აქტუალურია და ძვირადღირებულია და ლუქსური ბრენდები მაინც იყენებენ. რა, არ გამომიყენია, მე ბეწვი არ მიმუშავია, იმიტომ რომ რა ვიცი, არ მქონია ესეთი კოლექცია, რომ ბეწვით ყოფილიყო, თუმცა ინდივიდუალური შეკვეთები გამიკეთებია, ვთქვათ, რომ შეება საყელოზე ყოფილიყო და მეც მივესალმები იმას, რომ ვთქვათ, არ იყოს და ხელოვნურად იყოს გაკეთებული, იმიტომ რომ ცხოველები გეცოდები. და არის თუ არა მოთხოვნა ბეწვზე საქართველოში და დამკვეთები როგორ არის? არ არის მოთხოვნა ჩვენთან.
იმიტომ რომ იმდენად იაფასიანი ბეწვი ჩემოდის ჩინეთიდან, იმდენად კაპიკები ღირს, რომ ამას ყიდულობს მომხმარებელი და საერთოდ ანუ დიზაინერთან არ მოდის და მაგალითად ის კარგი ხარისხის ბეწვი სიტყვაზე ავიღოთ მელია რაც ჯდება იტალიაში გაკეთებული საქართველოში რო ჩამოიტანო იმფასად ერთ კარგ მთლიან ჟილეტს ან შუბას იყიდი ჩინეთიდან ჩამოტანილს. ამიტომ ნაკლები მოთხოვნილება, მაგრამ მე როგორც ჩემი დაკვირვებიდან ქართველებს ძალიან უყვართ ბეწვი, როგორც სხვა ისეთ აი პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებს და ასევე აზიელებს უყვართ ძალიან და ისეთი საუდის არაბეთის ქვეყნებს და რაც შეეხება ევროპა, ამერიკას იქ უფრო ნაკლებია ბეწვზე მოთხოვნილება, მაგრამ წელს ძალიან ლამაზად გამოიყენეს დიზაინერებმა ბეწვი. მე ვფიქრობ, რომ აი წელს რაც არის გაკეთებული ბეწვით მართლა შემოქმედება, იმიტომ რომ არის ეს ფერები ერთად, რაღაცა ძალიან ლამაზად არის შექმნილი კოლექციები. და ანუ ცუტონად აღარ ითვლება, ვთქვათ, ევროპაში რა, როდესაც ნატურალური ბეწვის რაღაცა. ის რა არის, მე დიდი ხანია აღარ მაცვია ნატურალური ბეწვის არაფერი და ამიტომ არ ვიცი, ახლა შეხება არ მაქვს, ცუტონად ითვლება თუ კარგ ტონად, უბრალოდ ჩემს გარშემო არავინ არ იცმევს ნატურალურ ბეწვს და ნატურალურ ბეწვს ვინც იცმევს, ეს არიან ან პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნები, ან რუსეთის წარმომადგენლები, ან აზიის, ან საუდის არაბეთის. რეალურად ევროპაში ცუტონადაც არ არის ბეწვი იმდენად მაღალფასიანი სიამოვნება, რეალურად არის ხოლმე ხუმრობა, რომ მანქანა შეგილია და შუბა თუ მანქანა იყიდო. ეხლა 35000 ევროდან 50000 ევრომდე ღირს პატარა ქურქთუქები, ხო? და ძალიან დიდი სიამოვნებაა ეს და ეს ყოველს ევროპაში და ამერიკაში თუნდაც აი ესეთ ქვეყნებში შენ კარგად იცი, რომ ეს ამ დიდი ფუფუნებაა საშუალო და იგივე მაღალი კლასის წარმომადგენლებისთვის. ეს მხოლოდ ძალიან ვიწრო წრისთვის არის ხელმისაწვდომი და ну აკეთკე სადაც უფრო დიდი ფული ესე ვთქვათ მიდის მოდის იქ რა თქმა უნდა ბევრად მოხმარებადია. თუმცა გუშაში ყოველდღურად ნატურალური ბეწვის და მელის საყელოს მოგდება ევროპაში ცოტა არ იყოს რთული, რადგან შეიძლება ვიღაცა გუშაში მოვიდეს და შეგასხარ საღებავი. თუმცა როდესაც მიდიხარ წვეულებაზე და გალას ადილზე და ეტიკეტის დინერზე, ასე ვთქვათ, იქ ყოველას მაინც ნატურალური ქურქიაცვია, ნატურალური ბეწვი აქვს მოდებული და სტატუსი კიდე ერთხელ უსვავს ხას და აი ესეთ წრეებში ნამდვილად ვერ ვიტყოდი, რომ ეს ცუტონად ითვლება. ეხლა ძალიან გვაინტერესებს აქსესუარებზე ხوار გადაიხარ. ხო, მაყურებელსაც აინტერესებს თუ როგორი აქსესუარები არის მოდაში და რას არის თუ არა ისევე მასიური დიდი სამაჯურები, კოლიები აქტუალური თუ შეიცვალა ეს ტენდენცია და 2016 წელი იქნება ბევრად უფრო თქვათ სადა. Ну, этот что-то индивидуалурия. Гачния, ха შეიძლება იყოს что-то массиурец, მაგრამ მე უფრო ოპერატასობას ვანიჭებ, რაც უფრო სადა არ და ნაზი ქალზე. თუ გინდ ბეჭედი თუ სამკაული იქნება, უფრო მომწონს და რა თქმა უნდა, ყველა დიზაინერს თავისი ხედვა აქვს. შეიძლება იყოს, ვთქვათ, დიდი ბროში ან რაღაც შეიძლება ძალიან მოგეწონოს და გაიკეთო კიდევაც. მაგრამ ისე და დატვირთვა არის აქსესუარებსა და აქტუალურია. ნამდვილად არის, კი. და რა შეიძლება ფეხსაცმელს? არის თუ არა აქტუალური მაღალი ქუსლი, პლატფორმა, დაბალი ქუსლი, უძირო, თუ რას არის ვიცი და. ლიკა, კომფორტული ფეხსაცმელი, რა თქმა უნდა, მე მგონი ეგ უფრო ეხა ტენდენციურია, მაგრამ რა თქმა უნდა, მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმელიც როგორც ანუ უკვდავია ეგეც ასე ვთქვათ, აუცილებელია და აუცილებლად უნდა ქონდეს ქალს, ანუ რა წელიც არ უნდა იყოს. კლასიკა და კლასიკა კი რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა მაინც უკვე ის დრო არის, რომ რაც უფრო კომფორტულად ხარ, რაც უფრო კომფორტულია ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა ის. ხო, ახლა შეგვიძლია თუნდაც სპორტული დაბალძირიანი ფეხსაცმელი ნებისმიერ ტანსაც მოსმოლურგოთ და შევუყვა მას, ხო? მაგრამ არის ისეთი ადგილები, სადაც მიდიხარ, რომ ვერ ჩაიცმო, ვთქვათ, სპორტულს აუცილებლად ქუსლი საჭიროა. მე ვიცნემ ქუსლს. მე სპეციალურად ჩემს სიმაღლის გამო, თორე შენ სიმაღლე რო ვიყო, ხაბარ ძალიანებიდან მე ჩამოვხსნი. დისკომფორტია, მაგრამ მაინც ხო გაკ გარდირობში? არა, მაგრამ საერთოდ არ ვიცნემ და ძალიან ისეთ მიღებს ზეც და წვეულებებზე ძალიან
სერიოზულზე მაცია დაბალი ოღონდ გამოსასვლელი. რა თქმა უნდა. ეს მხოლოდ სიმაღლის პრობლემის გამო, რომ ძალიან მაღალი. აი ხა ვადენებ თვალყურს მარჟელას კოლექციას, რომელიც საკმაოდ დატვირთულია ნაკარგებით, patchwork-ებით, ფერებით, მოხატულობა, პრინტები, დიდი აქსესუარები და მაკიაჟი, რომელიც საკმაოდ მკვეთრი არის და თვალებზე ესეთი მკვეთრი, წვანე ფერის ლურჯი ფერის ჩრდილები არის გამოყენებული. ანუ რა სიტყვით, როგორ მოგეწონათ მარჟელას კოლექცია და და თუ მარჟელასი არ მოგეწონათ, ვისი მოგეწონათ განსაკუთრებით? ეს არის გალიანოს გაკეთებული კოლექცია, რომელიც მან შექმნა მარჟელას სახლისთვის და გალიანოსთვის მე ვფიქრობ საკმაოდ სადა კოლექცია და მინიმალისტური. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთულია დეტალებში, ჩემთვის ამბიანსი და საერთო ჯამში მაინც ძალიან სადა და მე ამის უკვე კომერციული ვარიანტი მაქვს ნანახი ამ კოლექციის, რომელიც უკვე კომერციაშია ჩაშვებული და ძალიან საინტერესო კოლექცია, უსადავესია და მარკეტ, ანუ რეალურად დღევანდელ მარკეტს არ ღალატოს, მაგრამ ნუ კოლექცია როგორც ესეთი წარმოდგენილი ძალიან მომწონს და ფიქრობ, რომ აი გალიანოს ვხედავ მე ამ კოლექციაში, წინა კოლექციაშიც და რა ვიცი, საინტერესოა. და ხალხს მოწონს, როდესაც შოუს უყურებენ და ჩვენებას, რომ იყოს საინტერესო, დატვირთულიც და სანახაობაც, იმიტომ რომ სადად გაკეთებული მომაბეზრებელია და ამიტომ შოუს ელემენტებით რომ იყოს უფრო საინტერესო. იცი რა, მაგას ვერ იტყვინინო, იმიტომ რომ გააჩნია ვინ დიზაინერისგან რას მოელოდებიან. შეიძლება შენი პირადი აზრი იყოს, ხალხის ის არ არის, მაგრამ მაგალითად The Rose ჩვენებაზე ხალხი ნატრულობს მოხვედრას, ეს არის უსადავესი კოლექცია, მაგრამ ისეთი საინტერესო დეტალებით, რომ სიამონება აი ყოფნა იგივე ბალენსიაგას კოლექცია არის უსად აი ამას ვერ იტყვი გაჩნია როგორ არის მოწოდებული ნაცნობი შოუა მოწოდებულია საინტერესოდ მაინც ძირითადად ამერიკაში და ევროპაში უფრო რანვეია რა თქმა უნდა გალიანო შოუს გვთავაზობს ასევე მაკვინი გვთავაზობდა გასაოცარ შოუებს და დღეს რეალურად უკვე შოუ ნაკლებად არის ჩვენებები, რადგან ეს ყველაფერი ფინანსებთან არის ასევე დაკავშირებული. ბატონო, შანელი ძიორი შოუ არის თავიდან ბოლომდე. ხო, ნუ შანელი ძიორი ეს უდიდესი სახლებია, მოდის, რომელსაც აქვს უდიდესი თანხები და რომელსაც შეუძლიათ ამის გეთება, მაგრამ ძირითადად ანუ შანელი და ძიორი სალორანი ეს არის ერთეულები და ძირითადი მარკეტი უფრო თუ დავაკვირდებით, მინიმალური. ხო, ხო, მას მარკეტი შოუს არ გაჩვენებს, ძირითადად პრეტაპორტე და 4 წურის ჩვენებებია. ერთია მთავარი დეტალები ვახსენეთ და დეტალები გადამწყვეტი არა მარტო მაღალ მოდაში, მოდაში და პოდიუმზე, არამედ უნდა ხვდებოდეთ იმას, რომ დეტალებით შეგვიძლია ბევრი რაღაცის შეცვლა. შეიძლება არ კონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ყოველ სეზონზე განაახლო მთლიანად გარდერობი და წლები ჭირდება იმას, რომ რაღაც შენი სტილი შექმნა, მაგრამ შეიძლება პატარა დეტალებით განწყობა შეცვალო და შეცვალო შენი ჩაცმულობაც. ასე რომ რაღაც ტრიკები უნდა იცოდე, რომლითაც გაიხალისებ შენ ვიზუალურ მხარეს. დიდი მადლობა რა გვენთან ყველაზე მეტად თოლგეთ ჩიაფასო და ეს იქნება შეიძლება მოდური რასაც ჩაიწყო. ფალატო და საკუთარ სტილს და არ გახდე მოდის მსხვერპლი. ეს არის უმთავრესი რა, რომელიც ქალებს ხდის რეალურად რაღაცა ძალიან მართა ხარ. ნამდვილად. 21 საუკუნეში ყველაფერი შეიძლება, ასე რომ ის უნდა იპოვოთ, რაც თქვენ გიხდებათ. გემშვიდობებით უკვე ხვალამდე და ხვალ 12-ის ნახევარზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით. ახლანდი.